გამოსვლათ ის, რასაც 1922 წლებში აქტიურად ცდილობდნენ, ეს იყო რევოლუციის გზით ხელისუფლების შეცვლა. დღეს საქართველო იქნებოდა პასუხსვაგებ უკრაინაზე მძიმე მდგომარეობაში. რაც ნიშნავს, რომ უკან მოგრჩებოდა როგორც მშვიდობა, ისე ევროინტეგრაცია. Კიდევ ერთხელ ვიტყვი ხაზგასმით. NGO-ებს, კონკრეტულ NGO-ებს, რომ გამოსვლათ ის, რასაც ცდილობდნენ, რევოლუციის მოწყობა, ამ შემთხვევაში უკან მოგრჩებოდა როგორც მშვიდობა, ისე ევროინტეგრაცია. Მადლობა ღმერთს, მათი ცდილობები აღმოჩნდა წარუმატებელი. კანონ პროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ პირველ რიგში საქართველოს უკრაინიზაციისგან დაცვას, ანუ საქართველოს სუვერენიტეტის გამტკიცებას და ქვეყნის სტაბილური განვითარების უზრუნველყოფას ისახავს მიზნად, რაც საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის აუცილებელი პირობაა. უკრაინიზაციის თავიდან აცილება არის საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის აუცილებელი პირობა და ეს არის ამ კანონპროექტის უმთავრესი მიზანი. რაც შეეხება ამერიკელი და ევროპელი პოლიტიკოსების განცხადებებს, სამწუხაროა, რომ არც ერთ განცხადებაში არ იყო მოყვანილი არც ერთი არგუმენტი. ვიმეორებ, არც ერთი არგუმენტი. თქვენ ნახეთ ეს განცხადებები. მაგალითად, სტოლტენბერგის განცხადება, შოლცის განცხადება, დღეს გავრცელდა კიდევ განცხადებები, კონკრეტული დიპლომატის განცხადება, რომელიც საქართველოში მუშაობს. არც ერთი არგუმენტი კანონის წინააღმდეგ არ იყო მოყვანილი. ნული არგუმენტი. შეგვიძლია ერთად გავარჩიოთ ტექსტები, ყველგან არის აბსოლუტურად ნული არგუმენტი. გეუბნებიან, რომ კანონი ეწინააღმდეგება ევროპულ ღირებულებებს, რა ნაწილში, რომელი მუხლი, რატომ, ნული არგუმენტი. ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, შესაბამისი განცხადებები ვერ გახდება ჩვენი გადაწყვეტილების გადასინჯვის საფუძველი. უარგუმენტო განცხადებები ვერ გახდება ჩვენი გადაწყვეტილების გადასინჯვის საფუძველი.